Vom fi dobiți să cartolul dreș ati ianuarie au curat curierți crăsate. Vine mukrebuda Nicamelias parlamentul șesul șem trăvași da visa ginebs naționalul imodrabis mokmedi tamuțdomare chanat are YouTube zevrtal deba. Ormuzdat xamiani audio sata urismi xad vitoriata sot stairtals. Arce un bist inarishat are Elias vegan marta bulerom Melias a cașul sa ginebs. Cartele buli masal ismi xad vit Melias parlamentul șesul șem trăvași merubis candidatat arda sa xelbnen. Tava chanat წერში მელია კონკრეტულ გვარებს არ ასახელებს და უცნობია ვის ესაუბრება ნაციონალური მოძრაობის ლიდერი. Აუდიო სოციალურ ქსელში გვიან ღამით გავრცელდა მასალის ავთენტურობა დადგენილი არ არის, თავად ნიკა მელიას კი განმარტება ჯერ არ გაუკეთებია. Poliției მკვლელობისთვის დაკავებული ყოფილი სამართალდამცველის საქმეზე გადაწყვეტილება სასამართლო სავარაუდო დღეს მიიღებს. Საუბარია გიორგი მღებრიშვილის აღკვეთის ღონისძიებაზე. Მომხდარის დეტალებზე ადვოკატი არ საუბრობს, თუმცა აცხადებს, რომ დაკავებულს ალექსანდრე შეყელაძის მკვლელობის არც განზრახვა და არც მოტივი არ ჰქონია. Მოკვლული და ბრალდებული მეგობრები და თანამშრომლები იყვნენ. Მომხდარს სპეციალური საგამოძიებო სამსახური იძიებს. Რუსეთში მოკლულ ქართველ შეფმზარელ სამშობლოში დღეს ჩამოასვენებენ. Ცნობილია, რომ მოსკოვში საგამოძიებო უწყება მცხედრის ექსპერტიზა უკვე დაასრულა. Სოსო ბეირაიას ოჯახის წევრები ხობში მკვლელობის მოტივზე ვერ საუბრობენ. Როგორც ცნობილია, 51 წლის შეფი სამზარეულოს დანით დამლაგებელმა ქალმა მოკლა. სათვალთვალო კამერით გადაღებულ ვიდეოში ჩანს დანის რამდენჯერმე დარტყმის ფაქტი. Მამაკაცი ადგილზევე დაიღუპა. Კადრებში ასევე ჩანს, რომ მკვლელობამდე თანამშრომლები ერთმანეთს ფიზიკურად დაუ Da, trebuie არის iar izgat masoane bise procedeze. Tava da ulu, tu cam masoane bise, xual sagamos. Vin ma xual bami scheda. Ma xual bami ugle, ameti scuara vin. Absolut bebrihani am ușaos rusetii, ma da tapir spire bara, moxta zustad arvitzi Sași șroebis gamu autotransportis gada adgileba gzebis konkretul munakotebze amdromde shezghudulia matchoris aris kobi gudauris gza uko 24 saatze metia satvarto mankanebi gzis gavzdelebas ver axerxeben ukhvin alekisa da lipqinulis gamo mankanebistvis specialuri rejimia datsebuli gombori telavis damakavshirebel gzaze tstovlis safarma 9 metrs gadaajarba gomboris ughelteghlze msubuki avtomobilebit gada adgileba akrzalulia mozdroba dashobulia mkholod zamtris saburavebis მაღალი გამავლობის ავტომობილებისთვის გზების გასაწმენდად შეუჩერებლად მუშაობს სპეცტექნიკა. Პრობლემურ მონაკვეთებზე კი მოძრაობას აკონტროლებს საპატრულო პოლიცია. Ვაზიან გუბერნატორის საუღათ ეხლო მონაკვეთზე მიმდინარეობს წმენდითი და ქვიშამარის მოგვის სამუშაოები, იმიტომ რომ განუწყვეტლად თოვს პატრული, ხიმობს და ერთ ხიდიან სედანებს არ უშვებს. Მაღალი განლადობის მანქანების მოძრაობა დაშვებულია და არავითარ შეფერხება არ არის მაკუხრებ. Uamindobam მთელი ქვეყნის მასშტაბით მომდევნო 3 დღის განმავლობაში შენარჩუნდება სინოპტიკოსების პროგნოზით საქართველოში ყინვა და ნალექი იქნება. Დასავლეთში მოსალოდნელია ძლიერი ქარით ცალკეულ მონაკვეთებზე შესაძლებელია იყოს ნისლი და ქარბუქი. Სპეციალისტები ქვეყანაში გამოდარებას 13 იანვრიდან ვარაუდობენ.
დასავლეთ საქართველოში ძირითად უნალეკო ამით აღინიშნება, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოში მოსალოდნელია ზოგიერთ რაიონში თოვლი და ნისლი. თბილისშიც რამოდენიმე დღის განმავლობაში, 2-3 დღის მანძილზე ველოდები თოვს და ნისლს. მაქსიმალური ტემპერატურა თბილისში 0-1 ფარგლებში დაფიქსირდება. 13 იანვრიდან უკვე საქართველოში მოხდება ამინდის პირობების მკვეთრი გაუმჯობესება, გამოიდარებს. Საქართველოში უკრაინის საქმეთა დროებითი რწმუნებულის ანდრეი კასტიანოვის განცხადება საზოგადოებრივი მოძრაობის ხალხის ძალა დამფუძნებლები სოციალურ ქსელში ეხმაურებიან. ომის დროს უკრაინელებს არანაირი იარაღი არ მოუწია ჩვენთვის. ეგ იყო მშვიდობიან პერიოდში და ძალიან ცუდი ამის ლაპარაკს რომ გვაიძულებენ ომში მყოფი ქვეყნის მიმართ, წერს დიმიტრი ხუნდაძე. მისი განმარტებით უკრაინელებმა ჯაველინები ძალიან ძვირად მოკვიდეს. ხუნდაძის თქმით კასტიანოვმა დაადასტურა რომ ამერიკელებს უნდოდათ საჰაერო თავდაცვის საშუალებების დავხმარებოდით უკრაინელებს მაშინ, როცა თვითონ უარს ეუბნებოდნენ ცის ჩაკეტვაზე. ტყუილი და ომში ჩათრევის მორიგი ბოროტი და უსუსური მცდელობაა ის, რაც კასიანოვმა დაიწყო და ნაცების მედიამ გაახმოვანა. ასე აფასებს გურა მაჭარაშვილი უკრაინელი დიპლომატის განცხადებას. არავის არაფერი უჩუქებია, მით უმეტეს ომის დროს არ გადმოუცია. ბუკების ომამდე მოკვიდეს და საკმაოდ ძვირად. ომის დროს ერთი ცალის გადმოცემის მცდელობაც კი არ ყოფილა და ჩანაცვლება რასაჭიროა, თუ პირდაპირი მიზანი არ არის საქართველო ომში მხარე წარმოჩინდეს და აქ მეორე ფრონტი გაიხსნას. იმედია თავდაცვის სამინისტროც გასცემს პასუხს ამ უმსგავსობას და ქართველების საზარბაზნე ხორცებად გამოყენების შემოვლით მცდელობას, წერს მაჭარაშვილი ფეისბუქ პოსტში. Ucrainași omi samasodstă merte dreia dam zime brzole biculab grzel de barus ma ocupante ma sumis olkis de asahle bebze otchmutsta otchieri și mita ne sarge to dat magan horcel da gvian gamit tonetski solkis kalak kramat orkskset ciuri mancanas da ica da uria da miani garda ica la rusul mazale ban herson și sat horebeli kvart alit da bombebs am droistu iz gavrsele buli informații da gupulia irtim șudobiani mokalake da i bomba Mikolaevis olkis kalaki uchakovic da șavdat hutmetia da miani მათ შორის ერთი მცირე წლოვანია. Რუსულმა ძალებმა ქალაქ სოლედარის დასაკავებლად მცდელობები განაახლეს. სოლედარი დიდი ხანია რუსეთის სამიზნეა და მის დაკავებას ცდილობს ბოლო თავდასხმის მიუხედავად ადგილზე კონტროლი უკრაინის შეიარაღებული ძალების ხელშია. Ucrainis prezidenti tradițiul video mimartua și ați scădeps rom rusetis de alebis maximaluri concentrația solidarzia mimartului Zelenski stkmit man Donetski sa da Luganski sa olkși arsebuli vitareba samhedro metaureb tangani hilakornis pirueli piristkmit Ucrainieli samhedro ebi da savleli partnerebis gan ahal și iarăgăbas de tehnicas male miigheben. Solidarში ჩვენი მეომრების სიმტკიცის წყალობით ჩვენ მოვიგეთ უკრაინისთვის დამატებითი დრო და დამატებითი ძალები. Ik ყველაფერი დანგრეულია, სიცოცხლე თითქმის არ დარჩა. Სოფლიო მიწის რომ უკრაინულ მიწაზე რუსეთის ყოფნის ყოველი დღე არის სიკვდილი, ჭრილობა, ტკივილი და ხალხის ტანჯვა. Უკრაინამ უნდა მიიღოს ყველაფერი, რაც აუცილებელია, რათა განდევნოს ტერორისტები ჩვენი მიწიდან და საიმედოდ დაიცვას ჩვენი ხალხი რუსეთის ნებისმიერი ესკალაციური გეგმისგან. დარწმუნებული ვარ, რომ იარაღი და ტექნიკა უკვე მალე ექნება ჩვენს მეომრებს ფრონტზე. Დამანგრეველი მიწის ძრა ინდონეზიაში ბიძგების სიმძლავრემ 7.6 მიათედი მაგნიტუდა შეადგინა. ძლიერმა სტიქიამ აღმოსავლეთ მდებარე კუნძულებზე საცხოვრებელი სახლები და სკოლები დააზიანა. ბიძგები იგრძნობოდა ავსტრალიის ჩრდილოეთ ნაწილშიც. მომხდარის გამო ინდონეზიის სტიქიური მოვლენების სააგენტომ მოსალოდნელი ცუნამის გაფრთხილებაც გასცა. Brazilijaში სამთავრობო შენობებზე განხორციელებული შტურმისას დაკავებულთა რაოდენობა 1500-ამდე გაიზარდა, ინფორმაციის ბრაზილიის უსაფრთხოების მინისტრი ავრცელებს. ყოფილი პრეზიდენტის მხარდამჭერები კონგრესსა და სხვა სამთავრობო შენობებში შეიჭრნენ. ამბოხებულები არჩევნების შედეგებს არ აღიარებდნენ და ახლად არჩეული პრეზიდენტის დასამხობად სამხედრო ჩარევას ითხოვდა. პოლიციამ მათ წინააღმდეგ ცრემლსადენი გაზი გამოიყენა. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში 10:00-ზე დამბრუნდება.